გოგიავარ ჭამიაშვილი, პროფესიით მეცნიერი, გამომგონებელი, როეთგან უცნობი მეცნიერი ვარ, ხალხმა არ იცის ეგრევე. Пирамида. Египет. Пирамид. Изю. Каргат? Механизм. Перкет რომ მოвихმართ ხოლმე. Зато გადავაგდებთ ხოლმე იმაზე გძელი ბერკეტის, გატოკება შეუძლია ამას მოკლეს. იმას უფრო გძელი. მომენტს არა ვკარგავ იმ თუთი იმ ნახალს ვადგენ ანდავ წერ იმ ახსნა გარმატებას როგორ და რა იმუშავებ და რა შეიძლება გამარჯობათ ხალხო საზოგადოება წარმოგიდგინეთ თქვენი თავი იმზანდები გოგია ჭამიაშვილი იცოცხლე ჩემ ბატონო. ეს რა აგრეგატი მოგვიტანეთ ახლა და რას ნიშნავს ეს ყველაფერი? მე მივაგენი იმას, რითაც აშენებდნენ პირამიდებს ეგვიპტეში. აჰა. გვაჩვენეთ ეს როგორ მუშაობს ეს? ჩემი თავი გენაცოლოთ. ამისათვის მე დამჭირდება წამყვანები. ჰა? დაო? აი, ჰა? თანახმარია ამ ნომერში მონაწილე. არა, გვიგვიდა რავის. ბატონო გოგი, ახლა ამბიჭების ბედი თქვენ ხელშია? თუ მინდა ხელს გაუშვებ და როი თქვენ დაასხამებ და დაეცემიან და მადლობა ბატონო. იმის გარდა რომ თქვენ ხელი არ გაგეშვათ, მე ვთქვა რუსთავი ორის თანამშრომლებს რომ დაგეხმარონ. თუ არის ამის შესაძლებლობა. აი, ციკო შედი და შენი მარჯვენის ჭირიმე. რა ხელი აქვს, არ გაეშვება. აბაჰე, დავჯდე. ჩვენ რომ შვიდათ ვიყოთ, უბრალოდ. გასაგები. ძალიან სასიამოვნო იყო შენ თამუშაობა. ძალიან ჩემთვისაც. აბა, ბიჭო, გიორგი დაიძარით მე მგონი. რა შენაც მიდი. იყო მიწაზე რა. ტრიალებ. ანუ გაპრინდებით ბიჭებო. ორი თო. აი, ჩამო კარგია, კარგი. ზერბა მივიდნენ ნახო. ბიჭობა, იმ ფერხასიაზე ვარ, უნდა დაგიბრუნო ვალი. ჩიდი გურიდი. აბრინდა. ორანინა. მეშროშანი მე გავიგენ, მე გავიგენ. მე ვიფიქრე რაღაცა ნავთობი უნდა აღმოაჩინო ფილარმონიის ძირში ან რაღაცა. გიორგი გილოსავ, შვიდობით დაბრუნდები. ეს გილოსავ. ჩამოხვედით ბიჭები. ამ მექანიზმით 1-10 იზრდება ძალა. 1-10. გეთანხმებით, მაგრამ ეს მექანიზმი თქვენ არ მოგიგონიათ ბატონო ჩემო, ფიზიკოსებმა მიაგნეს საუკუნეების წინ ამას. არა, უბრალო ბლოკი არ არის, რაღაცა არის გამოგონილი. რამნიშნულობა? მაგრამ ეჭვებარება რომ ეს პირველად. ესე იგი, თქვენამდე ეგვიპტელებმა მას გამოიგონეს ნებო. მაშინ იყო, არსებობდა მე რე წავიდა ხალხის ცომიდა. გაქრა მე რე ვითომ? ა მართლა ახლა არ ვიცი მე ფიზიკაში ორიანი მყავდა ბავშვობაში და არაფერი მესმის კონსტრუქციის, მაგრამ იქნება ვიღაც ესეთ ადამიანმა ნახოს, ეხა უამრავი სახლები შენდება და ეს მეთოდი გამოიყენონ თავიანთ საქმეში და რაგი გავშვდებიან. როგორ ყავდა იმ ფიზიკაში შე? უნდა გითხრათ რომ მე იმიტომ რომ თეატრში დაკავშირებული ვარ ამ თემებთან, ბევრი რამ ვიცი ბლოკების შესახებ და აწევ დაწევის შესახებ. მე ძალიან დიდ პატივს ვცემ თქვენს გამოგონებას, მაგრამ
მინდა გითხრათ რომ ველოსიპედი გამოიგონეთ, იმიტომ რომ უკვე გამოგონებულია სხვა დაახლოებით ესეთ ხერხები. გოგი ბაბუ, ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან რომ მოხვედი. ძალიან საყვარელი ხარ, წარმატებებს გისურვებთ. კარგად ზანდება. კარგად ზანდება. ბედნიერად. ხუთი ვერა ფიზიკას, მეცნიერებას. მაგრამ კეთილი გული. გაიხარე, დიდი საცითაცხლებით.